მოლაშქრეთა ფედერაცია იწყებს მასშტაბური პროექტის განხორციელებას, რომელიც გულისხმობს პირველი ეროვნული ბილიკის შექმნას ჩვენს ქვეყანაში. ეროვნული ბილიკის მნიშვნელობა ცოტა ისეთი განსაკუთრებული არის. ამ პრინციპში ამის მნიშვნელობა არც თუ ისე ბევრ ქვეყანაში იციან, თუმცა ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, რომ საქართველოშიც შევქმნათ ეს ყველაფერი. ეს იქნება ბილიკი, რომელიც რაღაც ცოტა უფრო მეტად ეროვნულ ღირებულებას წარმოადგენს საზოგადოებისთვის და ვფიქრობთ, რომ ამის დახმარებით შევძლებთ იმას, რომ ლაშქრობა, როგორც ჯანსაღი ცხოვრების საშუალება, გახდება ეროვნული ღირებულება ქართული ხალხისთვის. ამ პროექტის განსახორციელებად ჩვენ გვჭირდება თქვენი მხარდაჭერა. ვისი ძალიან დიდი იმედიც გვაქვს. ლაშქრობის და სალაშქრო ინფრასტრუქტურის განვითარება ხელს შეუწყობს ახალგაზრდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას, რაც ბუნებრივია დადებითად აისახება მათ მომავალ განვითარებაზე. არ დაგავიწყდეთ, შეხვიდეთ საიტზე ერთად G და ჩვენი ეს ვიდეო, ჩვენი ეს პროექტი მოიწონოთ და მოკლედ თქვენი მხარდაჭერა გამოხატოთ ჩვენს მიმართ. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ პროექტს თქვენი დახმარებით განვახორციელებთ და ეს ეროვნული საქმე დადებითად წაადგება ჩვენს ქვეყანას. იგეგმება სრული სალაშქრო ინფრასტრუქტურის მოწყობა აქ, ბილიკის მარკირება, თავშესაფრების მოწყობა, ხიდების მოწყობა, სამაგრი სამუშაოები სხვადასხვა ადგილებში, ეტაპობრივად ეს ყველაფერი აუცილებლად განხორციელდება. მარკირების პირველი ეტაპი ძალიან მალე დამთავრდება და უკვე შეგვეძლება, რომ გავილაშქროთ პირველ ეროვნულ ბილიკზე.